როგორ აღნიშნეს 3 მარტი, მათ ვინც დედის დღე, მშობლებთან ერთად არ იდღესასწაულეს. ჩვენი კორესპონდენტი მანანა მამაგულაშვილი სოფელ კურდღელაურის ოჯახური ტიპის სახლს ესტუმრა, სადაც გაზაფხულის პირველი ყვავილებით ბავშვებმა ეს დღე საკუთარ აღმზრდელებს მიულოცეს. მოლოდინი, სევდა, სიხარული და ორმხრივი დედაშვილური სიყვარული აღმზრდელებსა და აღსაზრდელებს შორის. მათ რამდენიმე საათი ჩვენმა კორესპონდენტმა გაატარა. დღეს ესეთი დღესასწაული რომ არის დედების დღე, ჩვენი კოლექტივი მთელი ყველა ამბდელი იმყოფება ადგილზე, რათა გაულამაზოთ და გაუხალისოთ ეს დღე ბავშვებს. ეს სოფელ კურდღელაურის ოჯახური ტიპის ბავშვთა სახლია, სადაც ამჟამად 10 ბავშვი ცხოვრობს. დღე ყვავილებით დაიწყო. ეს ყვავილებია რომელიც მოგვართეს ბავშვებმა. დღეს რომ დედის დღეა, ყველა მათგანს ახსოვს, თუმცა ბავშვებმა 3 მარტი პირველად საკუთარ აღმზრდელებს მიულოცეს. დღეს დილა ადრიან ჯერ გათენებულიც არ იყო, რომ კიბეზე ჩამოვირბინა პატარა გიორგიმ და მთხოვა, რომ გარეთ გავალო. გავიდა და ცოტა ხნის შემდეგ ბუკეტით დაბრუნდა, გილოცა დედების დღესო. რამოდენიმე ხნის შემდეგ ბავშვების ოთახებში გაისმა მუსიკის ხმა. და ბავშვებმა აი ესეთი ემოციები და მუსიკის ფონზე მოგვილოცეს ყველა ამზდეს დედების დღე. როგორც სახლის ლიდერი დოდო ნაცარაშვილი ამბობს, აქ ერთი დიდი ოჯახია, სადაც ყველა პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ ბავშვებმა თავი კარგად იგრძნონ. სახლის ერთ-ერთი აღმზრდელის ნათელა ძამუკაშვილის თქმით კი, ბავშვები საკუთარი შვილებივით უყვარს და მათგანაც იგივეს გრძნობს. დღევანდელი დღე ყველა მათგანისთვის ემოციური იყო. გიხარია რომ შემოდიხარ აქ, ბავშვი რომ შემოგაფრიალებს იმ ლამაზ თვალებს, ვიტყვი კონკრეტულად გიორგიზე, ისე მიხარია გიორგის თვალების თანახო ხომ, ისეთ სითბოს აფიქოს და ზუსტად იმ თბილი თვალებით მომართვა დილას თაიგული და მომილოცა დედის დღე. დღევანდელი დღე ჩემთვის მეტად ემოციური იყო. ოჯახის წევრების შემდეგ ნათესავებს დაასწრეს ჩემმა აღსაზრდელებმა მოლოცვა. მათ ჩემი იმედი აქვს და ვცდილობ ეს იმედები გაუმართლო. გოგონები მყავს აღსაზრდელები და უსურვებ ბედნიერ დედობას, საზოგადოებაში რეინტეგრაციას და ისეთი შვილები ხოლოდეთ, რომელთაც ის ტკივილი არ ექნებათ, რაც ამათ განიცადეს. კურდღელაურში მდებარე ოჯახური ტიპის სახლი 2011 წლის დეკემბერში ამოქმედდა. დღეისთვის აქ 10 ბავშვი და 5 აღმზრდელი ცხოვრობს.